გამარჯობათ. დიდი მადლობა, რომ ბევრი კომენტარები, დიდი გამოხმაურება მოყვა ჩემ ჩართვებს. განსაკუთრებულად ძალიან მხურვალე დებატები გავრცელდა ვაქცინაციის თემაზე ჩაწერილ ჩართვას და მოყვა და იქ იყო რამოდენიმე კომენტარი იმის შესახებ თუ ვინა ვარ, რატო ვარ მაია სმიტი, რატო შემოვიჭერი საქართველოს სივრცეში, სოციალურ სივრცეში ესეთი ხუხარე განცხადებებით და საერთოდ დაქირავებული აგენტი ვარ კაკებესი და რაღაცა ნაციონალისტური მოძრაობის ინტერესები, ბევრი სერიოზული საინტერესო რაღაცები ეწერა და მინდა ცოტა ნათელი მოვფინო ამ ჩემ ვინაობას. მოკლედ იმის მაია ჯანაშია ქორწინებით სმიტი. ამერიკაში ცხოვრობ 16 წელია. ისე ინება უფალმა, რომ ოჯახის შექმნა და ჩემი ქალობრივი როლის შესრულება, როგორც ქრისტიანული ოჯახში მომიწია ამერიკაში. ვინატრებდი და ვისურვებდი, რომ ეს საქართველოში ყოფილიყო, მაგრამ საინტერესო მოვლენა მოხდა და ამაზე მე წიგნიც მაქვს დაწერილი და გამოვეცი წიგნი Amazon-ზე არის გაყიდვაში ინგლისურ ენაზე. ძალიან კარგი მოვლენა მოხდა, უფალმა ინება და ჩამოვაბრძანა ამერიკაში, შემოხვედრა საუკეთესო ადამიანი, რომელიც ქრისტიანულად მოინათლა, მართლმადიდებლურად ჯვარი დავიწერეთ და 16 წელია ბედნიერ მართლმადიდებლურ ოჯახს ვუძღვებით. ამიტომ კიდე იყო ესეთი კითხვა, რომ რა შეხება მაქვს სამედიცინო სფეროსთან და რატო ვიძლევი ესეთ კატეგორიულ რჩევებს. ვარ სერტიფიცირებული, ინტეგრირებული ჯანმრთელობისა და კვების კონსული. ამ სერტიფიკატით რამოდენიმე წელი ვმუშაობდი, მქონდა კერძო პრაქტიკა, სადაც ადამიანებს უწევდი კონსულტაციას წონის დაკლების, ჯანმრთელობის ჰოლისტიკური ჯანმრთელობის ჰოლისტიკური მეთოდებით ჯანმრთელობის გაუმჯობესებასთვის და ასევე 200 საათიანი სერტიფიკატი მაქვს იოგას ვასწავლი. ფუნქციონირება და იოგა, რომელიც წელის პრობლემებს, თეძოების პრობლემებს და ასევე ნერვოზებს და დეპრესიებს შველის. ხო და აი ამ ყოველივედან გამომდინარე, რადგან ამ სფეროში მოღვაწეობდი, ასევე თანამშრომლობდი იმ კომპანიასთან, რომელიც ანალიზებს ატარებს მოსახლეობას სხვადასხვა ანალიზებს ატარებენ, ეს არის ალერგიების ანალიზი, ეს არის ტოქსიკურ ნივთიერებების შემცველი ანალიზი, ეს არის ფარისეული ჯირყვალი. აი ამ კომპანიასთან თანამშრომლობის შედეგად ძალიან ბევრ სემინარებს დავესწარი, სადაც მოწინავე ექიმები გამოდიან და ადასტურებენ, რომ ვაქცინაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში წელიწადში 100,000 ადამიანს მსხვერპლი არის 100,000 ადამიანი. ეს არის მხოლოდ მსხვერპლი. თორე დაავადებები და გართულებები და აქედან გამოწვეული გართულებები აღრიცხული არის, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ეს ფაქტი ეხლა დღეს ხელთ არ მაქვს, მაგრამ 100,000-იანი ციფრი წელიწადში რო ვაქცინისგან 100,000 ადამიანი იღუპება ამერიკაში, ეს არის ცნობილი ფაქტი, რომელიც არის სტატისტიკაში მოყვანილი სამედიცინო სტატისტიკაში. ასევე ამ სემინარების დროს იყო განხილული ესეთი მოდელი. წარმოიდგინეთ, ადრე, როცა ვაქცინები იყო შექმნილი, ისეთი იული ფორმა არ არის, ხა პოლიო არ არის იული ფორმა, ინფექციური დაავადებები და წითელა, მაგრამ ეს იყო ლამის პროფილაქტიკური ვაქცინები, სულ სხვა კომპონენტებით და შემადგენლობით. დღევანდელი ვაქცინები, ამას აქვს ის საფუძველი, ექიმებმა იციან რა საფუძველიც აქვს, რომ ვთქვათ, რომ დღევანდელ ვაქცინებში შედის ისეთი ტოქსიკური ნივთიერებები, რომელიც ძალიან ბევრჯერ იწვევს პროცენტულად აუტიზმს, ძალიან ბევრჯერ იწვევს მხედველობის სმენის დაქვეითებას
და იწვევს სხვაგვარ გამომდინარე პრობლემებს, ნერვოზულ დაავადებებს 100%-იანად, იმიტომ რომ ალბათ ერთი 70-80% ბავშვების ამერიკაში არიან ნერვოზული დაავადებებით, დამახასიათებელი ნერვოზული დაავადებებით. ამიტომ განხილვაში იყო ესეთი მაგალითი. თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ რო ხდებოდეთ თვითმფრინავში და რო გამოვიდეს თვითმფრინავის მართველი და გითხრათ 10 ადამიანი ჩასხდებით ამ თვითმფრინავში და სავარაუდოდ 3 ადამიანი ჩავალთ დანიშნულების წერტილში ჯამთელი. დანარჩენი 7 შეიძლება იყოს დასახიჩრებული, ან საერთოდ გარდაიცვალოს, ან კონდეს რამე გართულებები. მე მაინტერესებს გარისკავდით თქვენ ამ თვითმფრინავში ჩაჯდომას, ზუსტად ესეთი პროგნოზი აქვს ვაქცინებს, რომელმაც არ იციან ადამიანის ორგანიზმი რა რეაგირებას წარმოადგენს. თქვენ არ ვიცით, ახლა საქართველოში ეს ისეთი გავრცელებული თემაა თუ არა, მაგრამ არის უბრალო ნივთიერება, რომელსაც ეწოდება გლუტენი. გლუტენის მიუღებლობა ორგანიზმით იწვევს უამრავ დაავადებებს. აქ ქვია gluten intolerance. გლუტენი შეიცავს ყველა გენომოდიფიცირებულად გამოყვანილი ხორბლეული და ამისგან დამზადებული ფქვილი და აქედან დამზადებული პური, ფუნთუშეული, მაკარონები და აი ამ ფქვილისგან დამზადებული ნებისმიერი პროდუქცია. ამ გლუტენს აქვს ისეთი შემადგენლობა, რომელიც საერთოდ ანგრევს ადამიანის კუჭნაწლავის ფუნქციაში ისეთ ცვლილებებს აწარმოებს, რომ ამას ეძახიან აქ leaky gut, რომელიც არის რო გადათარგმნოთ ჟონვადი ნაწლავი. ამ ჟონვადი ნაწლავის პრობლემა ის არის, რომ ტოქსინები და აი ამ ადამიანთაში არ გადამუშავებული ნივთიერებები გადის სისხლში და იწვევს ავტოიმუნურ დაავადებებს. ავტოიმუნური დაავადება ნიშნავს იმას, რომ თქვენი ორგანიზმი ვერ იგებს რა კომპონენტები არსებობს ამ თქვენ ორგანიზმში უცხო ქსენოდამპყრობი, ქსენოინჰიბიტორი. ქსენოინჰიბიტორი ქვია უცხო დამპყრობი. ქსენო ბერძნული სიტყვაა. და აი ამ უცხო დამპყრობი ორგანიზმები, როცა უფრო მეტია თქვენ ორგანიზმში, ვიდრე თქვენი ორგანიზმის ავტოიმუნურ სისტემას შეუძლია რომ ებრძოლოს და მოერიოს, ამას უკვე მოყვება დაავადება. თუ ნაკლებია, თუ დეტოქსიფიკაცია ხდება, მაშინ ორგანიზმის იმუნიტეტი ებრძოლება ამას და აქვს უფლება, რომ ორგანიზმი გააჯანმრთელოს და უნარი. ხო და გეუბნებით, ამერიკაში ალბათ ერთი 80%-ს აქვს ავტოიმუნური დაავადებები. და რატომ მოვიყვანე ახლა მე ეს ამხელა მაგალითი? წარმოიდგინეთ, გლუტენი თუ ორგანიზმზე ახდენს ისეთ გავლენას, რომ ქსენო ინჰიბიტორი, ქსენო დამპყრობელის ორგანიზმი ვეღარ ერევა. ვაქცინაში არის ნაპოვნი მძიმე მეტალები. ვაქცინაში იყო ნაპოვნი არსენიკის რაღაცა ნაწილაკები. აი იმ ვაქცინაში, რომელშიც აი ეს ყველაფერი ნაპოვნია და გამოტანილი აქვთ დასკვნა ექიმებს და ეხლა არის ჩამოყალიბებული სპეციალური ანალიზები აქ, რომ დაადგინონ, რომ რა ნივთიერებები, რა უცხო ნივთიერებები შედის ამ ვაქცინებში, რომელიც თქვენი ორგანიზმი იგებს როგორც ქსენო დამპყრობელი, უცხო დამპყრობელი და მერე ცდილობს, რომ ეომოს და იმდენად ცდილობს, რომ ეომოს, რომ თავის რესურსს იმდენად გამოიმუშავებს, რომ თავისი რესურსი უკვე ეცლება და აქედან ხდება ავტოიმუნური დაავადებები, რომლებითაც 80% ამერიკაში დაავადებულია.
რევმატიული არტრიტები, სისხლის დაავადებები, ლუპესი, რამდენი ადამიანი მოვიდოდა ჩემთან გასაუბრებაზე, ძირითადად ყველას რაღაცა ესეთი უამრავი რამეები შეენიშნება, ბავშვებსაც. მე ხა მაინტერესებს ყოველივე ამის ფონზე, როცა ჩვეულებრივი ვაქცინები. ეხლა განვიხილოთ, რას ნიშნავს საერთოდ ვაქცინა, რო იძახით, რომ კოვიდის ვაქცინა ჯერ არ გამოუგონიათო და შენ გამოხვედიო და გვეუნებიო, რომ დავიხოცოთ ყველა კოვიდით. ჯერ განვიხილოთ, მოდით, რომ გამოვიდნენ კალიფორნიაში. ერთ-ერთ ვიდეოში კოვიდი საქართველოში ერთ-ერთი პირველი გამოსვლა რო არის თუ პირველი გამოსვლა. იმის ქვემოთ ერთ-ერთმა მაყურებელმა მთხოვა და მე ძალიან ბევრი ლინკები გავაზიარე, რომ თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ, იქ ზოგი სტატიაა, ზოგი მითითებულია, რომ ეს კოვიდის წინ ნაწინასწარმეტყველებელი როგორი იყო და აი ამერიკაში ეხლა აი ამ ბოლო პერიოდში გამოვიდა ორი ექიმი კალიფორნიის შტატიდან, რომელთაც აქვთ პირველადი სასწრაფო დახმარების კლინიკა, სადაც ხალხი მიდის, რომ პირველი დახმარება გაეწიოს მათ, დიაგნოზი დაუსვან და მერე გააგზავნონ იმ ექიმებთან, სადაც საჭიროა. კალიფორნიაში, როცა ეს კოვიდის ამბები გავრცელდა, ეს ორი ადამიანი, ექიმები, სერტიფიცირებული, ჩვეულებრივად მოღვაწე ექიმები, არის ეგაც გავაზიარე მაგათი პრესკონფერენციის ლინკი, მოემზადნენ, რომ აი დახვდნენ ამ კოვიდს, გაუკეთონ ხალხს ანალიზები და დასკვნა გამოიტანონ, რომ როგორ უშველო ნამად ვენტილატორებიც მოიმზადეს, ტესტებიც მოიმზადეს და 40,000 ადამიანიდან, რომლებსაც მათ ტესტი ჩაუტარეს, 300 ადამიანს აღმოუჩინეს კოვიდის ვირუსი, 300 ადამიანიდან 2 იყო ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ეხლა მე თქვენ მაინტერესებს გითხრათ, როგორ შეიძლება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ მიუსადაგოს ზუსტად ერთნაირი გამოჭრილი სტანდარტები ამერიკის მოსახლეობას და საქართველოს მოსახლეობას. მე თქვენ გეუბნებით, ამერიკის მოსახლეობაში 80% არის ჭარბი წონის, 80%-ს აქვს ნებისმიერი სახის დაავადებები და უამრავი ადამიანი არის შემჯდარი ისეთ წამლებზე, რომლებიდანაც ვერ ჩამოვლენ. დიაბეტები, სისხლის დაავადებები, კარდიოვასკულარული დაავადებები, ყველას აქვს ეს ლიკი გატ უმეტესობას, უამრავი უჭნაწლავის დაავადებები, დეპრესიები და დეფიციტი, ყურადღების დეფიციტი და ჰიპერაქტიულობა ბავშვებს, ეს არის უამრავი პროცენტი ადამიანებისა. ეხლა მე თქვენ გეუბნებით, აი ამ მოსახლეობის ფონზე ვირუსი, გრიპის ვირუსი, რომელიც იწვევს გართულებას იმ ადამიანებში, რომელსაც უკვე აქვთ დაავადებები და მით უმეტეს იმუნური დაავადებები და იმ მოსახლეობის, რომელიც საქართველოში არსებობს და რომელსაც ალბათ იმუნიტეტი უკეთეს მდგომარეობაში აქვს, იმიტომ რომ ეს ყოველივე რაც ამერიკას რამდენი წლების მანძილზე აქვს შეეხო საკვების, პესტიციდების, ქიმიკატების, მძიმე მეტალების, აი ყოველივე ამის ფონზე, ამათ ჯანმრთელობას რაც შეეხო უკვე ეს ერთ და იგივე გრიპის ვირუსი, ხო არ შეიძლება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ მოარგოს საქართველოსაც, უკრაინასაც, ბანგლადეშს და ამერიკას. ამიტომ აი ეს ორი ადამიანი რო გამოვიდა, ეს ექიმი და რო წარუდგინეს ეს ფაქტები, ამაზე მოხდა საშინელი თავდასხმა და სამედიცინო მაგათმა ზედამდგომარე ორგანიზაციამ გამოუგზავნა მუქარის წერილი, რომ აი თქვენ ჩამოგართმევთ ლიცენზიებს და ჩამოგართმევთ უფლებას, რომ საერთოდ ამ სფეროში იმოღვაწეოთ, თუ გააგრძელებთ ამის ესეთ რამეების მოყოლას. ესე იგი, ის რომ ექიმმა გამოამჟღავნოს ფაქტი, რომ 40,000 ადამიანიდან 300 ადამიანს ჰქონდა და მარტო 2 ადამიანს ჰქონდა 300-დან მძიმე ფორმებში და რომ ესეთი ვირუსის გრიპი ამ დონის
შეიძლება გქონდეს სხვა ადამიანებსაც, მაგრამ რახან აქ საერთოდაც ძალიან დაბალი დონეა ადამიანების ჯანმრთელობის სფეროში, შეიძლება იყოს განხილული, რომ რეზულტატები სხვადასხვანაირია. ეხლა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ აქ ექიმები უკვე გამოვიდნენ და თავში ხელებს იცემენ და ნიუ-იორკის ჰოსპიტალებიდან არის ჩართვები მედდებისა, რომ აი ამ ვენტილატორზე უცბად მიერთება ადამიანებისა მცდარი კურსია მკურნალობისა. და ამ კურსსაც ზუსტად მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია აგზავნის. მე თქვენ მაინტერესებს კითხოთ, როგორ შეიძლება რომ აი ესეთი სტანდარტული პროცედურა, რომელიც ვითომ სხვა ექიმებმა არ იციან, როგორ უნდა მიუდგენ ამ დაავადებას და ამ გრიპს და მხოლოდ ის სტანდარტული პროცედურა უნდა გატარდეს, რომელსაც თავზე გახსოვს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია. მიუბრუნდები ახლა ისევ ვაქცინას. მოკლედ, ნებისმიერი ვაქცინა ეს არის ის, რომ ადამიანის ორგანიზმში შეყავთ პროცენტულად დაბალი რაოდენობა იმ ვირუსისა, რომელი ვირუსისგანაც ვაქცინამ თავი უნდა დაიცვას. ვაქცინამ უნდა დაიცვას ადამიანი. ესე იგი, თქვენ აძლევთ უფლებას, რომ თქვენ ორგანიზმში შეიყვანონ კოვიდის ვირუსი. მერე თქვენი ორგანიზმის იმუნური სისტემა უნდა დაეტაკოს ამ ვირუსს და დაძლიოს. და ამიტომ თქვენ ორგანიზმში გაგიჩნდებათ ანტისხეულები. ეხლა მე მაინტერესებს. ნებისმიერ ექიმს და თუ ვწდები, ჩამერთვნენ და დამიწერონ კომენტარები ექიმებმა. ნებისმიერ ექიმს კითხეთ. როდესაც არის ვირუსი, გრიპის ვირუსი გარეთ, ადამიანები როცა ერთმანეთში ურთიერთობენ, ეს ვირუსი თანდათან ეტაპობრივად ცირდება. იმიტომ რომ ვირუსი კარგავს თავის სიძლიერეს, როცა ადამიანის იმუნიტეტი ამ ვირუსს ებრძოლება, მერე ის ვირუსი დასუსტებული სიმძლავრით აგრძელებს მოღვაწეობას. ესე იგი, რაც უფრო მე არ ვიცახი, რომ ეხლა გავარდეთ და დისკოტეკა ჩავატაროთ და აქ რომ გავარვარებული ვირუსის დროს მარტი გრასი ფესტივალი ჩაატარეს ლუიზიანაში, მე ამას არ ვიცახი, მაგრამ რაც უფრო ჩაკეტილი ეყოლებათ ადამიანები უჰაერო სივრცეში, D ვიტამინის გარეშე უმზეო სივრცეში, რაც უფრო განაშორებენ. საერთოდ მე თქვენ გეტყვით, ჯანმრთელი ადამიანი დასვით სახლში 2 თვე. და არა ურთიერთოთ სხვა ადამიანებთან. და თქვენ ნახეთ შეიძლება როგორი კუჭნაწლავის ინფექციური რაღაც დაავადებები გაუჩნდეს ადამიანს. იცით რატო? იმიტომ რომ ჩვენ ვართ ბიოლოგიური მექანიზმი, ჩვენში არსებობს ბაქტერიები და ჩვენში არსებობს ბაქტერიული ფლორა. ეს ბაქტერიული ფლორა მხოლოდ ერთი სახისა რო ხდება და ეს ერთი სახის ბაქტერიები რო გამრავლდება ჩვენში, მერე რო შევხვდებით სხვა სახის ბაქტერიას, ჩვენი ორგანიზმი იმ სხვა სახის ბაქტერიას დიდი რაოდენობით ვეღარ ერევა. ზუსტად ისეთივე ამბავი ხდება გრიპზე. რატო ვშაყირობდით ყოველთვის, რომ ვაიმეო ეს ციგნის ბავშვებიო და დარბიანო, ტალახიანი ფეხებითო და ჟღლინტებიანი და არაზრუს არ ცივდებიანო და ეს ნაფერები და ნაფუფუნები ბავშვი სახში რომ ყავს და ცივწყალს არ ვაკარებ და ყველაფერს უსტერილებ, რატო ცივდება წარმარა? აი ზუსტად იმიტომ, რომ ბაქტერიას ვერ ერევა ამ ბავშვის იმუნური სისტემა. იმიტომ რომ არ არის შეგუებული. ზუსტად ისე ვერ მოერევა ჩვენი ორგანიზმი, თუ იმუნური სისტემა ჩვენი არ არის გაძლიერებული ნებისმიერ ვირუსს, თუნდაც რო იყოს გრიპის ვირუსი, რომელიც აქამდე ექიმებიც გამოვიდნენ ახლა და დაადასტურეს, რომ პირველმდებარე ვირუსები SARS-ი და მაგის წინ უფრო იყო სიკვდილიანობა 70 და 60% და ამ ვირუსის სიკვდილიანობა არის ალბათ რაღაც 0.7%. ამიტომ მე გეუბნებით, აი ესეთი მეგაფონური გაძლიერებული პოლიტიკური ვირუსის გამო თქვენ მიცემთ ვინმეს შესაძლებლობას და თანხმობას, რომ ხელოვნურად ლაბორატორიაში შექმნილი კორონა ვირუსი დამუშავებული ჩადონ შპრიცში და შეუშვან ძალით თქვენ ორგანიზმში, რომ შეიძლება თქვენმა ორგანიზმმა იმუნიტეტი გამოიმუშაოს
და დათრგუნოს ეს ვირუსი. შეიძლება არ გამოიმუშაოს და შეიძლება ისეთი რეაქცია მოხდეს ამას. აქ არის ძალიან პოპულარული გრიპის ვაქცინები ყოველ წელიწადს. ამ გრიპის ვაქცინებზე არის ყბადაღებული პრობლემები და ხალხი ტონობით შეაქვთ სასამართლოში საქმეები და ფარმაცევტიულმა კომპანიებმა თავიდან რო აიცილონ ხელი თავი გადააბარეს ამ ყველა ლეგალური და იურიდიული საქმეები სახელმწიფოს. ამიტომ ამ ფარმაცევტიულ ვაქცინას მე თქვენ კიდევ ერთხელ გეკითხებით, დაამზადებს საქართველო? ვინ იქნება ამის სათავეში? ექნება მას 100%-იანი გამჭირვალობა, რომ რას მოიხმარენ და რა ნივთიერებებს მოიხმარენ ამ ვაქცინაში. და რა მიზანს ემსახურება ეს ვაქცინა. ეხლა მიუბრუნდა კიდე სხვა თემას. ეს გამოკვლევები, რომელიც ტარდებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუ ჩრდილო კაროლაინაში ინსტიტუტში და გამოყავდათ ეს ვირუსი, წარადგინეს კონფერენციაზე, რომ ეს ვირუსი ვეტერინარსაც რო კითხოთ, არ ვიცი რომელ ვეტერინარს, არსებობდა ცხოველებში და მათ შორის ფრინველებში და ღამურებში. და აი ამ ლაბორატორიაში გადამუშავების შედეგად მიიღეს შესაძლებლობა იმისა, რომ ეს ვირუსი ადამიანს მორგებულიყო. მე მაინტერესებს გეკითხებით, აი ძალიან გთხოვთ, გეკითხებით რა მიზანი აქვს ისეთ კვლევას, რომელსაც აიღებ ჭირს, რომელიც ადამიანს არ ედება ჭირი, აი ესეთი სახის ჭირი და დახარჯავ მილიონებს და მიაღწევ იმას, რომ რა კარგია, რა ბედნიერებაა, ეხლა დავამუშავე ეს ჭირი იმ დონეზე, რომ ადამიანს ეხლა გადაედება და რო ცენზურა გამოიღო ამერიკის სამედიცინო წრეებმა ამაზე, მერე სასწრაფოდ დაკეტეს ეს გამოკვლევები და გადაიტანეს ჩინეთში, სადაც ჩინეთი თქვენ თვითონ იცით რა სისტემაა და რა პოლიტიკური სისტემაა. ამიტომ იქ იყო ისეთი კომენტარი, აბა დავახოცინოთ ჩვენი ოჯახის წევრები და ჩვენი მშობლები და შვილები, თავი ამ კორონავირუსს არ ჯობია ავიცრათ. დაახოცინებთ, ქალბატონო. თქვენ დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკაში ნაკლებია თქვენთან ის პროცენტულობა კორონავირუსისა, მე თქვენ მოგიყვებით, როგორ ცხოვრობთ მე და ჩემი მეუღლე ეს 2 თვის განმავლობაში. ამჟამად მე იმ სამედიცინო პრაქტიკას, სამედიცინოა თუ ინტეგრირებული ჯანმრთელობის პრაქტიკას აღარ მივყვები, მხოლოდ იოგას გაკვეთილებს ვასწავლი და ვარ უძრავი ქონების გაყიდვაში. ჩვენი აქ ამერიკაში იყო დაყოფა პროფესიებისა კლასიფიკაციებად და ესე დაარქვეს essential professions და უძრავი ქონების გაყიდვის კომპანიებს და ჩემი მეუღლე არის მშენებლობაში, ჰქონდათ უფლება, რომ გაეგრძელებინათ თავიანთი საქმიანობა ჩვეულებრივ რეჟიმში, რომ ალბათ ეკონომიკა სულ ბოლომდე არ დანგრეულიყო. ამიტომ დღიდან პირველი კარანტინისა ჩვენ ჩვეულებრივად როგორც მუშაობდით, ისე მუშაობდით. ყოველ დღე გავდიოდით სახლიდან, მივდიოდი ოფისში, თუ მიწევდა ხალხთან შეხვედრა, მივდიოდი და თითო ოროლა ადამიანს ხვდებოდი. 6 რაც არის ჩვენთან 6 ფუტია თქვენ დაშორებით. ხან როცა სხვის სახლში შევდიოდი, ხელზე მეკეთა ხელთათმანები, რომ იმ ოჯახისთვისაც რამე ბაქტერია არ მიმეტანა და ჩემთვისაც არ წამომეღო. ჩვეულებრივად მთელი ეს დღეები, თვეებია ვფუნქციონირებ. ძალიან პირველად რო დაიწყო ეს ჩვენთან მანქანის სერვისი იყო ღია და მანქანა მივიყვანე, ჩემი ავტომობილი მივიყვანე და ხალხი მუშაობდა, იმათაც მასკები ეკეთათ და ხელთათმანები. რამოდენიმეჯერ მაღაზიაში ხო პროდუქტებზე დავდივართ, ჩემი მეუღლე ყოველ დღე მუშაობს, დღე არ ჩაუგდია, ყოველ დღე მუშაობს მასთან 9 კაციანი ბრიგადა. ხალხი, ადამიანები სახლებში, როცა აკეთებენ რაღაცა შეცვლილებებს და ხვდებიან ერთმანეთს, იცავენ აი ამ დისტანციებს, მაგრამ ფუნქციონირება
როგორც ადამიანური ფუნქციონირება და პროფესიული ფუნქციონირება ჩვენ არ შეგვიწყვეტია. მე ვცხოვრობ ჩრდილო კაროლაინას შტატში, ჩემს გარშემო საერთოდ არავის არ ვიცნობ, ვისაც ეს აქვს. ჩემი მეგობრები ცხოვრობენ სხვადასხვა ქალაქებში, იმათანაც ერთადერთი ადამიანი, ქართველი ქალი, ვიცი, რომელსაც მქონდა ეს ვირუსი ნიუ-იორკში და მან გადაიტანა სახლის პირობებში, ალბათ ამას მეორე ვიდეო დაჭირდება კიდე, სამედიცინო მდგომარეობა რა მდგომარეობაა და თუ ხო მართლა ვიტყვი ალბათ უნდა ვთქვა, ერთ-ერთ ჩემ კლიენტს რომ ქონდა მაღალი სიცხე, ახალი დაწყებული იყო ეს ყოველივე და იმგზავრა სხვა შტატში, თვითმფრინავით ჩამოვიდა და იმ რამოდენიმე დღეებში დაიწყო მაღალი სიცხე და საშინელი ხველება. ნუ რა თქმა უნდა შეეშინდა ყველას რომ შეიძლება კორონავირუსი აქვს და მაშინ ჯერ კიდე ძალიან პირველი ტესტირება მიმდინარეობდა, გაუკეთეს ტესტი და ესე უთხრეს წადი სახლში და 5 დღე დაგველოდე. ეს ჯანმრთელი გოგოა და ახალგაზრდა გოგოა და იმუნური სისტემის პრობლემები არ აქვს. წარმოიდგინეთ ახლა ადამიანი 80% აქაურობისა, რომელსაც აქვს საშინელი იმუნური სისტემის პრობლემები, ვთქვათ, იგივე სიმპტომებით მივიდა საავადმყოფოში, გაუღეს ანალიზი და გაუშვეს სახლში, რომ 5 დღე დაგველოდეო. 5 დღის პერიოდში ამ გოგომა ახველა, სიცხეები ჰქონდა, ცუდად იყო, ურეკავდი, ვეკითხებოდი, ხო არ გაუარესდი, ხო არ გაუკეთესდი და 5 დღის მერე მოვიდა, რომ არა გაქო, ნეგატიურია შენი ტესტიო. აი ესეთი მდგომარეობა იყო ნიუ-იორკში ძალიან ბევრი, ოღონდ იმ ადამიანებს ჰქონდათ იმუნური პრობლემები და ის ადამიანები, რომელიც 5-6 დღე სახლში იყვნენ გამოკეტილები და შეიძლება კიდე მეტიც, იმიტომ რომ ნიუ-იორკში არ იყო მე მგონი რაღაცა გამოკვლევა როგორ უნდა სად უნდა მიიყვანათ ეს ადამიანები ესე პირველ თადარიგში და შეიძლება და გაუარესებულიყო რამოდენიმე დღეში და ეს ადამიანი ლეთალური დამთავრებულიყო მისი სიცოცხლე. ამიტომ გეუბნებით, ნუ აღიქვავთ ყველაფერს ისე იოლად. ეს ესეთი ბრტყელი სახაზავი არ არის. აქვს ადამიანებს სხვადასხვანაირი ჯანმრთელობის მდგომარეობა, აქვს ქვეყნებს სხვადასხვანაირი პოლიტიკური და სამედიცინო მდგომარეობა, აქვს ადამიანებს თავიანთი არჩევანის და მობილიზაციის მდგომარეობა. ამიტომ როცა საყოველთაო ვაქცინაზე ვლაპარაკობ, მე არ ვლაპარაკობ, რომ ვიღაცა ქალბატონი გადაწყვიტავს, რომ მას უნდა რომ თავის შვილი აცრას და თავისი ოჯახი აცრას. მაგრამ მე ვლაპარაკობ, რომ როცა არ გეძლევა შესაძლებლობა, რომ აირჩიო და მთავრობა გამოვა და დაგაპროგრამებს, რომ შენ საყოველთაო დაცრილი იყო, აი მე მაგაზე ვლაპარაკობდი ჩემ პირველ ვიდეოზე და კიდე იცით რას გეტყვით? იაჰოვას მოწმე რომ გამოვიდეს და ჩვენ სამედიცინო სისტემაში მივიდეს და უთხრას, რომ იცით რა, მე სისხლის გადასხმის წინააღმდეგი ვარ, იმიტომ რომ იაჰოვას მოწმე ვარ და მე არ ვისხავ ხოლმე სისხლს და ის ადამიანი შეიძლება მოკვდეს, მას არაფერს არ ეტყვიან, იმიტომ რომ იაჰოვას მოწმეები არიან დაცულები, აი ზუსტად იმ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციით, ან იმის მოძმე ორგანიზაციით, რომელიც ზუსტად მასონური და გლობალისტური ორგანიზაციებით ფინანსდებიან. ამიტომ თუ იაჰოვას მოწმეს აქვს იმის უფლება, რომ თავის მოთხოვნაში დაწეროს, რომ ის არ ეთანხმება ოპერაციას და არ ეთანხმება სისხლის გადასხმას, ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს აქვს იმის უფლება, რომ ჩაწეროს და დაწეროს და წარუდგინოს, რომ მას აქვს თავისუფალი ნება, კონსტიტუციური უფლება, რომ არ დაეთანხმოს გატარებულ საყოველთაო რეპრესიებს. დავამთავრებ დღეს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.